Eduard? Ik zou dat wel wat om iets anders zullen meedoen. Zeg het eerst. Просто умозро, брат, вы хлеб я просто топлиант. Билеты я уже купила. Моведи там адгилас, салат гвидо да мосвода мовацкет. Хода ძალიან მომწონს, ზუსტად ისეთი როგორც ფოტოებში ვნახეთ და გვინდო და რომ დაგვითვალიერებინა. Ანუ ამ შენობის ნაგებობის მთლიანი ხიბლი არის აი ეს მამაზი მცენარეები ამ ძველ რიგელებზე. Ფოტოებისთვის კარგია, სანახაობრივადაც კარგია და ერთი უბრალოდ ისტორია არ ვიცი ამ ადგილის რა და მაგასაც რომ გავიგებ ახლა იმედია მაგითაც ისე მოვიხიბლები როგორც გარემოში რა. Მთლიანობაში ძალიან ლამაზია. ყველა კარგი ის არის რომ ამ ადგილს აქვს პირვანდელი სახე დაბრუნებული არა უბრალოდ ყურადღება მიქცეული, გაკეთებულია ბევრი რამე. კონკრეტულად ეს კონტეინერები არ ვიცი ისიან რა არის, მაგრამ მთავარი რაც არის აქ შემოსვლა, დათვარიელება და ასე შემდეგ არის ძალიან იაფი. ყველა საკზე გაცვლილია სხვადასხვა ფასი. ჩვენ შემთხვევაში მაგალითად მე დავამიკო სტუდენტური ბილეთით სარგებლობთ. უბრალოდ მე ბარათი ანუ პირადობის მოწმობა დამრჩა. Ორი წუთი ვანდე ბიძამის და უკვე დასისხლიანებულია ბავშვი რაღაც ჩამოარტა ტუჩი. Იმას შეგედი იმას საიდან დავინახე დედაჩები სად ვიპოვე შეგედი. მამამის ვანდე და ძირ დასვა და აი შედეგი. ბიძას ვანდე და დამისისხლიანა ბავშვი. Და ვაფშე ციგნის ბავშვს მაიკა რას გიგავს. Ანუ ეს ეს ადამიანს რო ანდობ თვითონ. Რა გონია? Ცეთი ხანდო. Guys which are right? Ეს საერთოდ მანჭავს. გავაკეთე. რა? გაიხადეს ახლა სარაჭკები და აფინეთ აქ რომ დავოწინო და გამოუცვალო. მამა კამერა, აი. მე. და ჩემი თეთრია, შენი რაღაც ისეც მაგის ფერი. ისეთ არა ადამიანურ პირობებში გამოვიცვალეთ. ამიკოს ეჭირა. მე ვუცვლიდი წმინდავდი შველის ალფეკებით და ლუკა არ თობდა. საბოლოო ჯამში ჭუჭყიანი ზედა ქვედა გავხადე. შველის ალფეკით გამამშრალე პამპერში გამოვიცვალე და ეხა მყავს მე.
და ამიტომ დაიჭერინა ხელი მეორე იგივე სიტუაცია გვექნება გასამეორე ფერი. როგორც გავიგე, ეს ტერასა მეოთხე, ეხა სადაც ვართ, არის არქეოლოგიური ზონა. ეხა ცოტა ხანი ვისვენებ, ამასაც ვასვენებ, იმიტომ რომ ძირს უნდა დაიჯდომა და იქ ყოფნას მერჩივნა ბალახზე დამესვა და აი რაღაცას თვითონ სწავლობს ეს დღე ფეხზე დგომას ნაბიჯების გადაგდებას უკვე ცდილობს რა. Мелио гамостис та, ой, гоит ближ цасламде, аха, ეჯიბს ზეგმივდივართ და არ ვიცი რამდენად მოახერხებს, რომ აქ დაამოამოს. თუ არა და ბევრიც არ უკიერო. რა იყო ძმა დაგევასა? იმის პოსტა სტიკერი რატო მიგდები? ჰა? ისე იმის პატენტის სტიკერი რა პოჩი მიაგა. ესა? შენიანები ლუკა? ნახე ამაზე რაღაცა. აი რაღაცა, ხეზე. ხეზე პინგვინი. ხეზე რა პინგვინი, დელფინი. ინგვი, ვაიმე. ხებიან ხო? დღეს მოვედით ბლექსი არენაზე, კონკრეტულად მუსიკოსთა პარკში. ამის დაგონთხო ცოტა ცუდი, მაგრამ არ ცივა, თავი რაც არის. და მაინც უხდება ეს ამინდი აქაურობას, იმიტომ რომ წვიმა და რაღაც ამდენ გამწვანებულ ადგილას, ისე ტროპიკულ იერს აძლევს რა. და მოკლედ ხეზე რამდენი რაღაცა აქ ნახე. ცოტა. რა გეგება ხო? მეუბნები ხოცები თქოს დავინახავ რა. მიღადაებ ამბალ ამბალ დროს დავამოღავ, ცოტა მართლა ვღონდ ხედაობასთან დაკავშირებით პრობლემა მაქვს რა, შორმანძილო და ვერ ვხედავ. აბა ეს მცენარე რას გავს? პეპელა რავი. მცენარე რას გავს ხო? რომელი მცენარე? აი ეს. პეპელა. და რა მცენარე ჯერset ხეა? ხე ზიარგეული გარშემო რომ ისინი აქვს აქვე ბალახები. ა ნიორი. პრას. ნიორი. რა პრასი? რა პრას? წოვანი ხახს ამიკო. და პრასი რა ქვია აბა? ხახვიდან ორი ამერია დიდი ამბავი. აი, ამაზე იძახა ამიკო. ამაზე რაღაცაა და შოვიდან უცებ იმას გავს. ფუტკრების კასკავს შორიან. ამასობაში ეს ვაჟბატონიც მოვიდა. კიდე რაო, როგორ რა კიმე ხელი გადახდა? რაო, წადიღავ. ნატა აქაურობის ფერებშია და შენი ქუდიც. აუ, აი ქუდი დავკარგე, კეპიტო. ერთი ესეთი ყავისფერი ხო დავკარგე, იმენა გადავყევი და ძლუს მე ეს ვიშოვე. ეხლა კეპი ვიყიდე, აი ცხოვრებაში პირველად მომეწონა კეპი, რომელიც ჩემ თავზე მიდიოდა, იმიტომ რომ ცოტა არაპროპორციული თავი მაქვს, მე კი ზოგადად ზარქოვს აქვს, ცოტა არაპროპორციული თავები, რა მაგით გამოვირჩევით. ხო, აი ჩემი ძმას მაგათად კეპს ვერიფარეს თავზე და ძლივს. ერთი კეპი ვნახე, რომელიც მომეწონა და ეგეც დავკარგე. ყველგან სადაც წავედით, მტირალაზე, გუშინ ციხესთანში, დღეს აქ მუსიკოსთა პარკში, საშინელი ჩახუთულობა, ისეთი რომ ნიავი საერთოდ არ არის და იმდენად მოქმედებს, ხო სიარულს ხა გინდა რაიმე იღლები და პირველად ჰაერი რო არის და თან სიცხე, რაც არის ზეთ გეჯახება ნესთან და აი კატასტროფა და გარჩე მაკიაჟის გაკეთება სრული ზისულელია ამ დროს რა, იმიტომ აი ჭრელდები მე სოველდები სახელზე და მოკლედ იმედია ეგეთ დღეში არ ვარჯე. საერთოდ ვერ ვნახე რა ჩავარჩე. არ მინდა გადი. ამასობაში მოვხვდით პარკის შუაგულში და ანუ სასეირნოდ მართლა კარგი ადგილი, უბრალოდ აი ესეთ სიტუაციაში ნამდვილად არა რა. ჰაერი არ არის რა. და ესეც გოფიან და თან ინჟინერმა ხავს და ამ ჯუჯუგუნი არ შემიჩნიოთ. საბანძოდ ყავს გამოიღები. საბანძოდ ყავს გამოიღები. ანუ ცოტა კარგად შეიძლება და ტუფაკის გამოყვეჭა. ეს ტუფაკი არ არის. ეს ტუფაკი ამას ხედავდა ეხლა. ეხლა ცოტას დავშენებ და წავედი დენდროლოგიური სკენ. ლემურები ხო? ხო, აი ლუკასიანები ლემურები სადღაც აქ უნდა იყვნენ. ლუკა, სად არიან შენები? აუ საუზახი მიხრა. დანი, აკე ჩუკუჭები კი არა და ჩუკები. ნახეთ პატარა შველი, თუ უბრალოდ არ ვიცი კალისი ამდენად გამოჩნდა, იმიტომ რომ ცოტა მოშორებით იყო და ამ ჩაყალებებს თითქმის ტბასთან სუი ხოლი არის. რა ქვია იმასა და მოვიწყე.
ა მე მინდა ვარდისფერი ფლამინგოების ნახვა რა. აი ნახე რა არის. ეს ხი არის აგი რომელიც ამოიღო ბიზო. ვერ ვასწრებს დათვალიერებას, იმიტომ რომ 7 ნახევარია, კაი დროს მოვიძან და 7-ზე იკეტებიან. ხო და გვიწევს რომ მოუძუძგოთ აქიდან რა. აი ეს არის კიდე აგერ მეორე ხე. ანუ აქ რა ხეებიც არის როგორც ჩანს ყველა გადმორგულია. ნუ ისეც ყველა გადმორგულია, მაგრამ ესენი ალბათ ძალიან იშვიათი ხეებია რა კოლექცია აქ შეკრებილი. რა ტოტრსებით დაბნი. რავი, დარგული ხო არის ახლა ამ ხელა ხეები, რომ კარგად გაიმაქონ ფესები ალბათ. ფირფასოს ბომრებო. პარკი დაიხურა. უმორჩილესა და თოთ და როს ტერიტორია. ხვალ არ ვიცი ამდენ მოასწრებთ ხარ გამოვასა. ხვალ თუ არ მომოაწვანდე გადაიდება ჩვენი ამ პარკის დათვალიერების ბლოგი. იცი როგორი საი ადგილები, აი მართლა რომ 6-ში გაიჩიდები და რაღაც სულ ამაზლამაზი მცენარეები როგ ხდება რა. მე ხელ მაგარია. ეს პატარაობიდან დანი საყვარელი პოზიცია. მამამისის ბეჭები. ე მე ჩემი საყვარელი. აუ ნეტა ესე წნარად იყოს ხოლმე, სხვა დედას მის არ სულ ხრები თუ არ შემოვატარო მთელი გაჭარა. მაგრამ გამოვედით და წავედით ბათუმისკენ, სადაც ვაპირებს რომ ვჭამოთ თევზი და ნუ მე ვულსკები მინდა გავსინჯო პირველად რა. როგორ უნდა გაჭრა იცი კარგად თევზი? ეხლა გასავლი თევზის გაჭრის 1 მეტრს რა, ნახე. ამას ხო იღებ რა. უნდა გაჭრა ის ესე აი შუაზე. ესე გადახსნი ამას. ესე პროსტა თავი არ მქონდა გათვლილი თავს აი მოვაჭრი ესე აი. ესე გადახსნი ამას ჩაოლებრივად. და აქეთან მოიღებ ამას. Всё. ნუ ეხა შეგვიძლია ჩოგრო ჭამო. აღარ აქვს ამას ფხადაძვალი. ერთი ჩანგლი გამოიღო მთლიანი ფხადა თავი. მოვა ჭამო. პეცი მყავს რა. მე მაგასაც გავსინჯო, მაგრამ რამდე ჩემ მოუსკები და კიდე დავაგემოვნო. განსხვავებული გემოები ეს გადაარჩეც არ აქვს ყოველთვის. მაგრამ ეს ბილი აი კუჭმაში რომ რბილი ნაწილი არ ვიცი რა გუძლია თუ კუჭი. მაგრამ რაღაცა გიზი გემოქდა ახლობს რა. საზიზღრობაო და რაღაც როი ძახენ ეგეთი ნამდვილად არ არის. შენიც როგორ უნდა გაჭრა? რა? თევზი. სამიღავ შენ. ხელებით ეგრევე. ეხლა მოვიდით სახში და იმ ჩქსაში დაიძინა და ძალიან დაღია. ეს იყო ბათუმის ბოლო ვლოგი. ხვალ მივდივარ სამეგრელოში, უნდა გადავიღოთ ნოქალაქებში. ლამაზი ვიდეო და რო არ გამოგჩეთ, უნდა გამოიწეროთ ჩემი არხი, უნდა აიქოთ ეს ვიდეო და გამოყვეთ ინსტაგრამებზე. Ну, как это строить?